მოგეს ალბებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვებჯით ილუმინატისონ. ილუმინატებს ვაფშეთ. ეს არის ველო ჰალკის მესამე მასტერმაინდი, მეორე მასტერმაინდი, რომელსაც ვებჯით ილუმინატი სეკრეტ სოსაიეტი, ანუ საიდუმლო საზოგადოება ილუმინატები. აქ ჩვენ ხედავთ აირონმენს, ბლეკ ბოლტს და კიდე დოქტორ სტრენჯს, თუმცა კიდე არიან მისი წევრები, პროფესორი ქსია როგორც მინიმუმ და მისტერ ფანტასტიკი, რაც მახსოვს. ესენი არიან ის ჯგუფი, რომლებიც გაუშვებენ ჰალკს მოტყუებით კოსმოსში, რათა მოიცილონ მისი დაუოკებელი აგრესია დედამიწიდან. მოკლედ, მასტერმაინდს აქვს პლუს 4 თუ აუთვიტს არ გააკეთებთ. ანუ აუთვიტის გარეშე 15 წელზე არიან. ისე 15 წელს ვლეკთ. ყოველ თანამშრომლებს ილუმინატებს, მასტერ სტრაიკზე თვითონ მოთამაშემ უნდა გამოავლინოს თავიანთი ხელი და დაადის კარდონ ორი კარტი, რომელთა ღირებულება არის 1-დან 4-მდე. Why? The Illuminati transforms. And ესე იგი Master Strike-ზე 1-დან 4-მდე ღირებულების კარტები რაც გაქვს, ყველა უნდა დაადის კარტა. Two cards each cost between 1 and 4. ანუ 1-იანი, 2-იანი, 3-იანი, 4-იანი ღირებულების კარტებს დაადისკარდებ ორ კარტს. მაგრამ რაც თავარია, თუ თავიდან ამოგივიდა Master Strike-ები, 0-დან უფრო დაადისკარდებ. აცრთალი მართალი. მერე ტრანსფორმირდება. ტრანსფორმირების შემდეგ რა მოხდება? მაგას მე ნახავთ. სქემა არის რომ გაისროლო ჰალკი კოსმოსში, 8 თვისტია, 14 კარტი აიღებს დამატებითი ჰიროუს, რომელსაც სახელი ჰალკი აქვს ჰიროუ ნეიმშიო, ავიღეთ ჩემპიონების ექსტენშენიდან ამადეუს ჩოს ტოტალი 8 ჰალკი და ჩაჩეხეთ ჰიროუ დეკში, ჰალკ დეკშიო. ანუ ჰალკ დეკი გაკეთდა და აუჩეხავთ ამას, კი ბატონო, პრობლემა არ არის. მერე თვისტზე ორი კარტი ჰალკ დეკიდან დადებით ფეის აპ პრიზონ შიპსე, შილდ ოფისერის თაქის გვერდზეო. ანუ აი ამის გვერდზე დავდებთ კიდე ერთს, მას თუ აქეთ მოწევ, ამას აქეთ მოწევ და ახვე დავდებს, ანუ ახსე დავდებს ბოლო-ბოლო. ესე იგი საპრობილე გემის ვარიანტის რაღაც თანხს გავაკეთებ და ორ-ორ კარტს ჩავდებ ჩინით. შეგვიძლია დააერკოთ ზედა კარტი ამ პრიზონ შიპს თაქიდანო და თუ 10 კარტი იქნა პრიზონ შიპში ან ჰალკ დეკი გამოიცალაო, მაშინ უნდა დააგეთო რა. ესე იგი 8 თვისტი თუ გავიდა, მეორე თვისტზე უეჭველი ვაგებთ, დაჟე მეშვიდე თვისტზე უეჭველი ვაგებთ, იმიტომ 14 კარტია სულ შინით. და აქაც 10 კარტი ავიდა, მაშინ დავაგებთ. რატო 14 კარტი თუ არა? რა მოხდა? 2-2 კარტი გადის. ასე რომ ადვილი არ არის, მინდა გითხრათ. როგორც იმ სქემაზე იყო მეშვიდე და მეორეზე აგებ. მეორე თვისტი მაშინ რატო გაკეთდა? მეორე რომ მოგიშალე. უფრო მეტი შანსი რა კონდეს წაგების ლაჩი. აი, მოდი მოკლედ საკ. და დავარიგოთ გმირები. ეს არის ნამორა, ჩემპიონების ჯგუფის წევრია, Heart of the Ocean. ნამორა მე მგონი არის ნეიმორის კლონი, თუ სწორად მახსოვს, წითელი კარტია. ორი შეტევა აქვს პლუსად და პლუსად შეტევას იღებ, რომელიც შეიძლება გამოიყენო ვილენების სიუერში ან ბრიჯზე ან მასტერმაინდის ძინავდე. ანუ ან სიუერში ან ბრიჯზე იყენებ, ან და მასტერმაინდის ძინავდე, სამ შეტევა გექნება ნამორას შემთხვევაში. მერე გვაქვს ჯო ფიქსიტი, გრეი ჰალკი, carefully considered smashing. იდეაში ეს არის სინდიკატის წევრი, ანუ კრიმინალური დაჯგუფების წევრია, ორი რეკრუტი აქვს და მწვანე კარტზე smash ორია კიდე. ანუ ნიშნავს, რომ მწვანე კარტი თუ ითამაშე, შეიძლება დაადეს კარტი სხვა კარტი და კიდე ორი შეტევასაც ექნება. მერე ბატონო, ეს გახლავთ Hulkbuster Iron Man-ი. ნუ ეს გამოვიყენეთ იმისთვის, რომ იდეაში ანუ გვინდა ან ჰიქმედების ისეთ ნაკრები ყავს, რომელიც ვითომ ცდილობს, ზოგიერთი ცდილობს ჰალკის დაცვას, ზოგი არ დაცვას და მოკლედ ვიფიქროთ, რომ ეს აირონმენი
ეს კარტი კი არ არის, უფრო ანუ ვიღაცას ყავს მოპარული ჰალკბასტერის კარტი, ან პირიქით ეს ცდილობს ჰალკის გავშვებას. მოკლედ ესეთი რაღაც იდეა დევს ამაში, სხვანაირად ვერ მოიფიქრეთ, ასე სამა გამოვიყენებინა. მოკლედ ჰალკბასტერის აირონმენი, თუმცა შემდეგ შეიძლება ეს ისე გამოვიყენოთ. სამი რეკრუტი აქვს, ოთხი კარტია, ხუთი ღირებულება აქვს და ტეკ და სტრენგ კარტზე, ანუ შავ და წითელ ტვანე კარტზე დაატრანსფორმირე ეს ულტრა მასივ არმორად. შემდეგი არის ყვითელი კარტი, ა ეს ტრანსფორმირების კარტია, ბუდიში ტრანსფორმირების კარტები. უნდა გადავდოთ. Carefully considered smashing-ი, ეს ტრანსფორმირების კარტია. ესენი უნდა გადავდოთ ყველა. ეს ეს ტრანსფორმირების კარტია. და ჯოფიქსი წითელი კარტი, threaten and bribe, ოთხი ღირებულება, ორი ღირებულება, ორი რეკორდს გაძლევს. ვილენი აიჩიო და შეგიძლია ნებისმიერი კომბინაცია შეტევებისა და რეკრუტების გამოიყენოთ, რომ მას ებრძოლო. ონ ვილენზია საუბარი მხოლოდ. კარგით. კარგი, ესე იგი, დავალაგეთ, ესენს გადავდებით აქეთ ფაილში ტრანსფორმირების კარტები და დავიწყოთ. ესე იგი, დავტოვეთ ისევ ინტელიგენციის ვილენები და მე მგონი არ მოვიქეთ სწორად, იმიტომ რომ პირველი გამომივიდა ტრეკი ინტელიგენციის Battle of Wits და აუტვით თუ ვერ გააკეთებო, ყველა მოთამაშე დადისკარდება 4 კარტზე. პირდაპირ გავუშვებ მაგას Escape-ში, იმიტომ რომ აუტვით თავიდან ვერ გავაკეთებ. 20 დაიგე. 4 რატო, ჩემისთვის მეერე ხდება მაგ ამბავ. სამი შეტევა და სამი რეკრუტი მაქვს, სამ შეტევას ვეფშვება ხმარ, სამ რეკრუტად ვიყიდი ჯოფიქსიც. და შემდეგი კარტი ამოვიდა Crushing Tsunami, ნამორასი, ლურჯი კარტია, სამი ღირებულები, დრო კარტი აქვს და ლურჯ კარტზე Smash 3 აქვს კიდე. ანუ თქვენ უნდა დადისკარდეთ 3-4 კარტამ და ყველა. მე უკვე დავდისკარდე. დავდისკარდე. შემდეგი კარტი არის ინტელიგენციის Cosmic Hulk რობოტი, Wounded Fury აქვს, აუთვით ვერ გააკეთებ, ყველა ვიღებთ ვუნდებს. რა თქმა უნდა, აუთვით ვერ გავაკეთებთ, ამიტომ ვუნდებს ვიღებთ. უნდი ყველაფერი აუტუჩი ახლა მოვიდა. ხო. 4 რეკრუტი, 4 რეკრუტად მე ვიყიდი 4-იან კარტს. ამას თუ ამას? იმას. ამას? ნამორა. შიჰალკი დარჩა თამაში, რადიოაქტივ რაიოცი, სამ შეტევა აქვს, 6-იან ღირებულებით წვანი კარტია და ამ სვლაზე 6 რეკრუტით მოაგროვე და აქეო კარტი ხელიდან დისკარდ ფაილიდან. შემდეგი წებება კარტები. შემდეგი გახლავთ ვილან ილუმინატი, დოქტორ სტრენჯი, possessed by zom, ზომის მიერ დაპოზესებული დოქტორ სტრენჯი. ვილან gets +1 for each bystander in the city, this villain captures 3 bystanders. ანუ რეალურად 8 შეტევა აქვს ჩვენს დოქტორ სტრენჯს. 8-ზე 9 აქვს. და +1 ცოტას მომატება კიდე ყოველი bystander-ის, რომელიც იქნება ქალაქში. სამი ბაისტენერ დაიჭირა? კი. დაჭი. თამაში. ფული. აჰა. ოთხულა თაშე. მასი. იბათანო. შიჰალკის hurl legal objections with the card-ია, ორი შეტევა, ორი რეკრუტი აქვს და 6 რეკრუტით მოაგროვე და ტრანსფორმირე ეს კარტი hurl trucks. Skim twist-ი. ანუ ეს ორი კარტი იქნება prison Hulk-ის prison-ი, მოკლედ, რომელსაც დავდებთ რაღაცა აქ. არა, მოიცა, აი მოდი აგერ დავდოთ. არა, ის ხვევითო. Ну, ახლა არეტევა ეკრანზე და რა გავაკეთო. მაშინ აგერ დავდებ. აი აქ იყოს. ასე იყოს. ანუ ამათ იაყונה შეგვიძლია ჩაულებრივად. ამდენ 4 ფულად? Tech card-ზე size changing-ი აქვს და 4000-ს იყიდი. ხუთი ფული და ერთი შეტევა მაქვს. ხუთ ფულად მე ვიყიდი. ხუთიანს Hulkbusters და ამოვიდა ისევ ჯოფიქსიტი. ბაისტენდერი დაიჭირა, 900-ზე გავხვდა. მე მაქვს სამი შეტევა და სამი რეკრუტი. სამ რეკრუტად მე ვიყიდი პირველ სამიან კარტს. მას.
ამადეუს ჩოს გამაჯვენი ნანიწი, ტეკ კარტია, დრო კარტი და თუ კიდე დრო კარტს გააკეთებ, დაატრანსფორმირე ეს კარტი. შემდეგი კარტი გახლავთ Uncanny Avengers-ი. ეს არის მოგახსენებათ Villain Expansion-დან, Villain-ის ჯგუფი Core Set-დან პრინციპში Marvel-ის. Extreme Attack-ი აქვს. Da each other player discards the top card of their deck, play a copy of one of those allies. ანუ extreme attack-ი ნიშნავს, რომ რამდენი extreme გმირიც იქნება, extreme attack-იანი გმირიც იქნება, აქ იმდენ შეტევა მოიმატება ამას. 4 შეტევა. ორი რეკორდი. რას გეუბნებოდა მაგი? Each other player discards the top card of their deck. Play a copy of one of choose allies. ანუ ერთ-ერთი, ანუ დავადის კარტა მე. ეს არის ჩაულებრივი. ეს არის ჩაულებრივი რეკრუტი. თუ შენს უნდა დაადისკარდე ეს ზედაკარტი. დასარიგებელი კარტის ზედაკარტი დაადისკარდე. რეკრუტი. ერთი რეკრუტი გაქვს, სამი რეკრუტი გაქვს რა. სამი რეკრუტაც ისე ამწვი. და ნამორას Heart of the Ocean ისე. აი, შემდეგი შემოდის Shield Assault Squad-ი. ესეც backup adversary-ია Villain Expansion-დან, Core Set-დან Villain-ების და discard the top card of your deck, then KO an ally from your discard pile. გეუბნება ეს კაცი. ესე იგი საუბრობთ მაგა ორი შეტევა და ხუთი რეკრუტი. ხუთი რეკრუტით მე ვიყიდი ხუთი რეკრუტით მე ვიყიდი სამიანს ჯოფიქსიც და მოვიდა Renegade Genius-ი ამადეუს ჩოტეკ კარტია, 0 შეტევა და იმდენი შეტევა იღე რამდენსაც დრო კარტს გააკეთებო და ტრანსფორმ აუთვიცე დრო კარტი აქვს, სამიან ვიყიდე და ორიანს ვიყიდე კიდე. სულ შემოვიდა Doc Samson-ი პლუს 4 აქვს თუ აუთვიცს არ გააკეთებ. ანუ 8 აქვს. კი. 8 შეიძლება. სამი ხო გაქვს, თუ გაქვს სამი შეტევა, სამი მოგა. მე რა გინ? იდეაში 4 შეტევა მაქვს, აქ თუ ვებრძვი, მაგრამ კაი. მაგას ვებრძვი, რომ ვაკ. კაი. სამი შეტევა მაქვს და 4 რეკრუტი. აჰა. სამი შეტევით მოკლავ ამას და 4 რეკრუტით მე ვიყიდი სამიანს. 4-იანს ვიყიდი, იმიტომ რომ წითელი კარტი მაქვს, როგორც მახსოვს. მაგეთ თითარი გარდა. აჰო, ეს კარტი. შეტევა იყოს. 7-იანი რეკრუტიანი ჰალკი. ანუ კარტი. ზედაკარტი დაადისკარდე და მე დისკარდ ფაილიდან ერთ-ერთი მოკალი რომელიც დააქეიო, რომელიც გინდა. ეს. ხო, ახლა დისკარდ ფაილიდან დააქეიო ერთი. კი. შემოვიდა Joe Fixity ისევ ოღონდ Hulk runs this town, წითელი კარტი 4 რეკრუტი აქვს. და შეგვიძლია ნებისმიერ კომბინაცია შეტევებისა და რეკრუტებისა გახარჯო Mastermind-ზე. უბრალოდ ანუ ჩვეულებრივი კარტისგან განსხვავებით ისაა რომ Mastermind-ზე შეგვიძლია გახარჯო ამით. და 4 რეკრუტი აქვს თავისთავად. Skim Twist-ი ისევ და ორი კარტი კიდე შემოდის აქ. მიდი დაჩი. 4 ფული, 5 ფული შემიძლია ავირჩიო ვილენი და ვებრძოლო შეტევა, არა, რეკრუტებით. აჰა. და ერთ შეტევა და ვუნდი. აჰა. 0 4, არა. მანამ აქ. ანუ ეს ხო არის 5? კი, მაგ შეიძლება მოკლა. მაგი არის 5, იმიტომ რომ მე ვუნდი არ მაქვს იმაში. დისკარდ ფაილში. კაი, შემდეგი არის კიდე Skim Twist-ი. 6 კარტია უკვე. ორი Skim Twist-ი და წავამეთ. აჰა. მე შეტევა რა მაქვს ამწუხაროდ, მაქვს 5 6 რეკრუტი. 6 რეკრუტით მე ავიყვან ესენი აქეთ. მაგრამ აუ და მაგრამ
ეს მიჩვენე ვიყოლ. Hulkbuster Iron Man-ი tech card-ია, ორი შეტევა აქვს და outfit-ის smash ორი აქვს კიდე. იდე shield, ეს old squad. ორი შეტევა, 4 რეკრუტი და 1 გუნდი. 4 შეტევით, 4 რეკრუტით. 4 რეკრუტით. გამოთავისუფლო. ყვითელი კარტია? ხო, ყვითელი კარტით, ხო. როგორც გინდა. გამოთავისუფლო. გინდა, ვინმე იყიდე. როგორც გინდა. ნუ თუ ჯერ ვიყიდი რა, 4-იან არა, ამას ვიყიდი. Pound for pound, Hulkbuster-ი წვანე კარტია, 0 შეტევა აქვს, როკარდი და tech card-ზე პლუს 2 შეტევა აქვს კიდე. Wolverine-ი extreme attack-ი აქვს, პლუს 1 შეტევა ემატება თითო კარტისთვის, რომელიც აიღე ამ სვლაზეო. Wolverine-ია. 5. თამაში. 5 ფული. 2 შეტევა. 1 მან ახერა კარტებია. ზედა კარტებიდან დაჭი. ა ზედა. მომეც ერთი ის. რა. ესა? ხო. Hulkbuster Iron Man-ი. Iron Man-ს Hulkbuster იღებს პლუს 3 შეტევას, თუ outfit-ს ვერ გააკეთებ. რამდენია? 9. უი, მაგას რამო. 3 შეტევა, 2 დრო კარდი. ბოდიში, საბირ. 4 შეტევა და 4 რეკრუტი. უი, 3 შეტევა, ბოდიში. 3 შეტევა და 5 რეკრუტი. ანუ ზედა კარტს მოიცა. აშვებია ხოლმე. სამი შეტევა და 5 რეკრუტი, ხო, 5 რეკრუტით. პრინციპში ეს საიზ ჩეინჯინგია, ხო, მას ამას ვიყიდი 3-ად, არა, 2-ად. და 3 რეკრუტი რჩება. 3 რეკრუტი რჩება, 2-ად ვიყიდი ამას. და 3 შეტევით მოკლავ ამას. დავადისხარდებ კარტს. ასე უნდა ეს გმირიო. დისკარდ ფაი. ნუ და ერთი მე დავადისკარდ. დააკეიო ერთი. ა თუ კარტი ხო გმირი. გეთ პლუს 2. ხო გულწერი შორებ. მოდი ეს იყოს. მას ეს რაიქ. так, ეს დავდოთ. მას ეს აი. ოკეი. ესე იგი, კარტს ნახულობთ და 1-დან 4-მდე კარტებს ვადისკარდებთ. 2-ს. 0 მაქვს. ყველა 0-იანი გაქვს? კი. რატო? მე მაქვს 1 3-იან შედისკარდებ. 5-იანი და 6-იანი მაქვს და 3-იან შედისკარდებ. 4-იანი მაქვს მე. და დაადისკარდ. და მე რე ტრანსფორმერი დება. Unity Open Warfare Transformer დება 13-29 აქვს უკვე. Whenever card effect causes a player to draw any number of cards, the player must then also discard a card. უი და ან დრო კარტს თუ აკეთებო, რამდენ დროსაც დრო კარტს გააკეთებ, მინდა დაადისკარდე კარტიო. მას ეს რაიზე 2 კარტს ადისკარდებ 5-დან 5-და 8 შორის. და დერი ტრანსფორმერი იყო. და ჩემი შეტევა 2 რეკრუტი, 1 გუნდი. 2 შეტევით რაც ვაკეთებ, 2 რეკრუტით ვიყვან 2-ას. Doctor Strange Illuminati. Ambush each player who can't outwit Doctor Strange discards a card. აი ხარ. Outwits მე ვაკეთებ.
თქვენ აკეთებთ? აა 4 გადაბმა ხო? 3 0 0 0 0 0. დაადეს გადა ერთი კარტი მაშინ. სულ რა შეიძლება აკეთებ? 3 0 4. მაშინ კი. აა კაი. ესე იგი მე მაქვს აქ 3 შეტევა და მაქვს 6 რეკრუტი. და ეს მეუბნება რომ 6 რეკრუტი თუ გაქვს შეიძლება დააქეიო კარტი ხელიდან გზკარტ ფაილიდან. ვაქეიო ვუნს. კარდ. დიახ, კარდ. აა და რახან 3 შეტევა მაქვს და მეტი არაფერი. გამოდის რომ ვერც არაფერს ვერ ვკლავ. ეს დასულია. ვასია. რამდენად ასია? 3 შეტევა. არაფერს არ ყოშავ ფლეშოლის და 6 რეკრუტით მე ვიყიდი. დაგვიქცეს 5-იანი. ცეცეს მაშ თუ მოდი ეს იყოს 4-ად და ეს 2-ად. მასეს რა იგი კიდე? კიდე გას. ესე იგი 5-სა და 8-ს შორის კარტებს, შორის 2-ის კარტებს. შენ არა გაქვს რაფერ. არც. და დატას მომიდება ეს. არჩენ რა გაქვს ხო? 3 და 4. 3 აგერა მაგ და ახლა ნახოთ აგერ თუ მომიწია კიდე რამე. შენ მაგრა. მაგრამ ეს კარტი უნდა ავიღო, არა ის არ მეფიო ხო? ის არ. არც მე არ მაქვს რაფერ. 3-იან და 2-იანი მაქვს. მიდი. აა რო კარტს მე უნდა 1 აიღეო. აჰა. ავიღე 1. ერთი გეხვეწები ის იყავი. ეს არ მინდა. კაი. მე ის დაგვარგიდო. მე ცა ორ კაცს დავიშვებდი, მე შემეძლო მის ტრანსფორმერია და ორ კაცს ვერ ვიღებ. მე მაქვს 2 შეტევა. 4 შეტევა. შემეძლო 5 შეტევა თუ ამას მოვკლავ. აა შენ შეგიძლია ხო? ამას ვერ გლავ ესე შემთხვევაში. მე რა 5 მაქვს. 5 მექნა თუ აკლავან აქ და ესე შეგიძლია მოკლა, ესე შეგიძლია მოკლა. ხო, და რომელი უფრო 5 თქვენ მოამროთ 5 შეტევას. დაჩის არ ვიცი რა ხარ და მე შეტევა და 4 ნეკროტი მაქვს. კაი. მოდი მოკლავ მე 5-იანს. ბატონო. ვერავის მოკლავ აბსოლუტურად. და 4 რეკრუტი. 4 რეკრუტად მე უნდა ავიყანო ის უეჭველი. 3-იანი ხო, იმიტომ ძალიან ბევრია და იდეა მას ჩო. რა მოიწული კარტი? არა, შილდ ასაუბრ. იდეა მა? 1 შეტევა, 4 რეკრუტი. მაგარი კარტი კოლეა ჩი. ვიცი ყონოს რეკრუტად. ამადეუს ჩო. გაიქცა ბოლო-ბოლო ეს, ამდენი ხანი გვიცადა და გაიქცა და გან გაიყოლა 4 მაისენდერი, რაც ძალიან ცუდი არის. ო, ანუ 4 კარტი უნდა დაიცხადო? არა, 1 კარტი უნდა დაიცხადოთ ყველა. 1 კარტი ხო? აჰა. მე დავაქეიო კიდე არა პრობლემა. ასე. აქედან ეს ამოვდო თქვენში. ის кейფი ხო არა? არა, ის кейფი არა აქვს. კიდე ამოდევშო. დავდებ. ძალიან კარგი კარტი ხარ. 35. მოდი ამას დავდებ. ამას დავადეს კარტებს. აა, კაი. ესე იგი მე მაქვს ახლა აა 2 შეტევა და აუთვიცე ლიზო შეტევა მექნება და 4-იანი, 2-იანი, 0-იანი მაქვს, ასე რომ მაქვს აუთვიცი, ანუ ეს არის smash 2, კიდე ერთი და ანუ ესა 4 შეტევა. მერე ეს არის draw card-ი და ტეკა და ხამთავაში კიდე 2 შეტევა და ეს არის 6 შეტევა. მერე 2 რეკრუტი და smash 2 და პლანეკარზე დავა, smash-ებ და 8 შეტევაზე ავდივარ და 9 შეტევა. draw card-ი აქვს იმას. რას? ეს მაგას 8 შეტევა აქვს. 9 შეტევაზე ავდივარ მე. მოკლა ულვერინი. აა მე შემიძლია მოკლა 3 კაცი. ამიტომ 9-ზე 3 როგორ? 3-ს. კი. დავადეს კარტა ფერეთ კარტს და დავაქეიო ფერეთ კარტს. ამას ვკლავ, 3-ს მივკლავ, 4-ს ვკლავ. ხო, 4-ს ვკლავ. ამას ვკლავ 4-ად. 6-იანი მოკალე მაშინ.
ამას ყველაფერი ემატება. არა. მე 6-იანი მოგვალ, იმიტომ რომ 6 მე ვერ ვაგროვებ. მე შემიძლია მაგის მოკლა. არა. შენ 7 თუ აგროვებ, მაშინ დაჩი 2 მოკლას 487-ია. არა, არა, მე რეკრუტებით შემიძლია მოკლა. აი, ხარგვასაც მოკლა. 1-1 მარტო. ის კეიფია ხარგვას მაინც. შუძვილენი. კაი, ესეც მოვკალი და всё, დამჩა 3 2 2 რეკრუტი, ხო? მეტი არ დამჩა. 2 რეკრუტი დამჩა. აა 2 რეკრუტი დამჩა, 2 რეკრუტით მე ვიყიდი ამას. ეს არის Turning the Tide, ნამორასი რე არის, ხუთი შეტევა აქვს წითელ კარტზე. ბრიჯი თუ ცარიელიაო, მას შეგვიძლია ვილენი გადაწიო იქ ნებისმიერ ესეთი სპეისიდანო და ვისაც მინდ გადაწია, ასეო სამ შეტევა მოაკლდებაო. ეცამი. ახლა მე რე არის ვიყიდო თუ ვულვერინი მოვა. ჯერ შეიძლება არა. აა დოგ სამსონი. აა მე მაქვს ერთი შეტევა და 4 რეკრუტი, 4 რეკრუტად მე ვიყიდი ეს როკარტ მაძლევს, ხო? კი. ის აუთვიცებადლებს როკარტს. ის ყვილურჯ კარტზე გადადებს smash 3-ს და როკარტს ყველა ვარიანტში გადადებს. ეს აუთვიცებს გადადებს როკარტს. ეს ყველა ვარიანტში გადადებს როკარტს და ყვილურჯ კარტზე smash 3-ს. ეს ეჩერე დაფშ შე. არგი ისე cosmic hulk რობოტი ემბურში აუთვიცებს რაკეტებს, გუნდებს იღებს. 4-3-0. მე 4-3-0 მაქვს მეც. ძური შენ? იხვეწები. კი, მაგეთებს 3-0-2-4. კაი. დაჩი. კითხვა მაქვს ახლა. მე ვაგროვებ 7 რეკურს. აქედან ერთი კატი მეორნება, "Chosen you can spend any combat of record and other fight it this turn." ხო და მე ახლა ვილენი მოკრა თუ 7 რეკურსი ძრი არ იყიდო. მე ვფიქრობ, რომ ეს რე არის. ამ რეაში თუ იყიდი, მასტერმაინდზე შენ შეგეძლება დაატყვა თუ რეკრუტებს მოაგროვებ. მას 7 რეკრუტი და უდულო. იბადა. მოდეუს ჩო. სკიმ ტვისტი. გადავჭით. აა მე ვიტყოდი ასეთ ლაც. ნახე რამდენი. აქ არა არის 10, მარა. მარი. ის კარტი ამოიცლება სამაგიეროდ მალე. კაი, მე მაქვს აქ ორი შეტევა, 4 შეტევა და 2 რეკრუტი და ანუ smash ვაკეთებ უბრალოდ. 6 შეტევა შეჭდება. არაფერში მე მგონი, ხო ასე? არაფერში. ანუ მე სამას და დისკარდებ, 2 შეტევა, 3 რეკრუტი და 6 შეტევა. 6 შეტევით მე მოვკლავ შეტევით გონი შენ შეგიძლია. იმ 4-ს მეკლავ. 4-იანი. 4-ი 6. ვინეს უნდა იყავს დისკარდ ფაილში? მე. სულ ასე. მე ახლა უნდა აუჩეხო. აი, ამიტომ მაშინ ამას მოკლავ მე 5-იანს. 6-ი 6-ში რაღაცა 6-ში შეტევას ვახარჯავ, იმიტომ რომ უნდით ფიური აქვს. და 3 რეკრუტით მე ვიყიდი სამერეკუტი იდე ეს სამიანი დროკარდი. ჯოფიქსიტი ორი რეკუტიანი. აი, მოდი დავი. შემოვიდეს ვილენი. აა ლიდერი ემბურსე აუთვიც თუ ერაკეთებო. მოკეთ. აი ზა. ხუთი აქვს მაგას? კაი. აა დროკარდს ვიღებ ერთ ძალს. ძალიან კარგი, მომეწონა. ხუთიანს კლავ, რო რამე იყოს. აა, შემოვიდე, არაფერი. კიდე ერთ როკარც ავიღებ. გიხვეწები. ეხა არ მოქმედებს, ხო? ტეკ კარდი რო ჩამოვიდე იმაზე. ან უნდა მეთამაშე. ამი. ხო. ხო. კიდე მაგრამ მაგა სატრანსფორმირე. კი, ამას. არა, შემდეგ სატრანსფორმირე. მაგის შემდეგ თუ კიდე თუ ამოიღე, მაშინ სატრანსფორმირე. მე მგონი მე ასე მახსოვს. და იქეთება რაღაცა სერვერი. კი, სერვერი ეგრე. შემდეგ თავად კი თვა if you draw cards so აი მართალია აა 1 2 this turn წერია 3 draw two cards this turn ხო ჩემ ამ შლაზე ორი კარტი თუ აიღე if you drew ხო კი მაშტა მოდრასული აჰა და მიტრანსფორმირ
smash halgat. Dai, mira. Damos viqenev am shedevas? Ki. Nagubetes. 4 shedeva. Au tvidits maqs, ari 4 shedeva, 4 5. 4 shedeva ekhema tu smash gaaket. Tu please pidave gimatebs. Au tvidsem. A, pidave, ho, au tvidse gimatebs. Okay. 4 shedeva magia. 5 6 7. Ki. 8 9. Akan ak. Anamast. Imasan imas 11 უნდა. 11 19 არა უშედეო. მაშინ ანეს ანეს ან ორივე. ეგენ შეიძლება ორივე მოკრა. ესეც და ესეც. 9 10 იმასთან. 1 უნდა. ორივე არა მოქვს. გორგი? ორივე, ორივეს მოკრა. 905 და არა. დაი. და დაი. აჩ შენჯერი. თუ რეკრუტები გააქ რა? კი, ორი. ორი რეკრუტი. ორი რეკრუტად მომეცის ორი. წვანე კარტი როგორ ნაკიდი ესე შეგიძლია ეყიდო. მოთამაშე რა გაქვს წვანე კარტი? წვანე კარტი მაგ მოთამაშე. ორი შეგიძლია ეყიდო. მეტი აუცილებლად. საერთ შეიჯინ ხომ ამს. აჰა. დაჩი. დრო კარდ. სამი ფული. აჰა. ორი შეტევა და ვუნდი. სამი ფული, ორი შეტევა. 4 ფული გაქვს. და ორი შეტევა. სამი ფული აქ უნდა და ერთი ფული დამადეოს ჩვენს აქ. მაშინ მარი ეს. ეს მარი დამტრანსფორმირდება. მე მგონა მას ეკედიდი, მაგრამ აი. აი სენდერი დაიჭირა. ერთ შეტევა და დრო კარდი. აკაუნტის მაგრამ რა უშვს. ორი რეკრუტი, 4 რეკრუტი. 5 რეკრუტი. 3 შეტევა და 8 რეკრუტი. 3 შეტევით მოკლავ ამას. ეს მეუბნება რომ ზედა კარტ ზედა 3 კარტი ნახეო. და 3-იანი ღირებულების თუ იქნება რომელიმე იმას მიეცეო, არც ერთი არა 3-იანი ღირებულების. ამიტომ ეს ასე დავდოთ. და ეხა კარტი უნდა დავადის კარდო. ვასე. მაგრამ დისკარდ ფაილიდან ერთი უნდა დავაქეიო. ბატონო. ესე იგი აქ მაქვს მე 8 რეკრუტი. 8 რეკრუტად წითელი კარტი თუ გაქვს. ამას ვერ ყიდება ხაზი არა, წითელი კარტები მე არ აქვს ნაკიდი საერთოდ. ამიტომ ამას ყიდება ხაზი არა აქვს, მაგრამ ხაზი ვიყიდი. აი. მოკლედ ვიყიდი მაშინ მე რვა რეკრუტად ვიყიდი. ამას ვიყიდი 2-ად. ესეც შემიძლია ვიყიდო 2-ად. პრინციპში ჩამოვედი 4-ზე. ჯანდაბა, ამას 5 უნდა. კაი, და ვიყიდი ამას 4-ად. და შემოვიდა შეი ხალკი, რომელსაც ორი რეკრუტი აქვს და აუთვიცე დროი კარდი აქვს. მე ერთი რეკრუტი მაგდება მაგის კიდვისაც. მე წესი დამაგდა ამ დროში. აა, დაი დავიწყებ. ნეტ კარტს ავიღებ. შვენიერი. არა, დავიწი რა ვიცი, იმას კი იმას ვიღებ. ერთი შეტევა. ხუთი შეტევა. აუთვიცი გაქვს? 3-0-ან 5-იან, კი ბატონო. 5 შეტევა, 7 შეტევა, 8 შეტევა, შეიძლება 9 შეტევაც. აჰა. 8. ამაზე 9 არ. მე შეტევა არა რა? თუ მაგას დავარტყავ და 9 მერე ვის რომელს სულეთი რომელს დავარტყავ? მერე უკვე რომელსაც გინდა მას დავარტყავ მის გარდა. ამას აქ ახლა 8 შეტევა, იმიტომ რომ 1 რო კარდი გააკეთე. მე მაგას 8-ს ვერ ვაკრო. ო, ეს რა სწორია, კი ბატონო. შეიძლება მაშინ ეს ორი მოკლა რა? ან ეს ორი, ეს ორი. 1 2 3 4 8 არის ზუსტად. გაგინე, 8 არის ზუსტად. 1 2 6 და 8. კი ბატონო. მაშინ მოკლავ იმას, რა, რა დამაცა. მეფთი თუ გვერენი. რეკრუტები? 2 რეკრუტი. 3 რეკრუტი, გოდიში. 3 რეკრუტი, 3 რეკრუტად მომეც 3. ჰერკულიან ეფორტი ნამორავ ლუყვითე ლურჯი კარტია, 3 რეკრუტი აქვს და როდესაც ვილენს დაამარცხებ სიუერში ან ბრიჯზეო დაატრანსფორმირე ეს მასტერ ოფ დეთსა თო და დაიდე დასარიგებელ კარტის თავზეო.
Master of Death. Ნიდა ჩითამაშა. აი ეგე დასმომერებელმა დასა დასმომერო განსკარტი. Scarlet Witch fights a reveal top 3 cards of your deck. Put any that have odd numbered costs into your hand and discard the next. And ნოლი არის even. კი ბატონ, ითამაში. ორი ფული, 4 ფული, 6 ფული და იმას აქვს 7 ფული ჭირდება იმას. ხო, 7 უნდა შენთვის. ორი შეტევა. ამით შეგიძლია მოკლავი მე, თუ გინდა ვიყიდო, იყიდო ვინმე, რა ვიცი, როგორც გინდა. ანუ მე იყიდე, ანუ მე მოკალე. ერთი გინდა მოკლას აზრი არ აქვს. როგორც გინდა. 4-იანს მოკლავ. იყიდი 4-იანს. სწორად. და საიდი შეიძლება. კი ბატონო. ოდიში, კიდე skim twist-ი, მე რამდენი skim twist-ია? თორე ზურა. 1 2 3 4 5. ორს კენჩურის შეტავაგებ. ერთი კიდევ გვაქვს შანსი და მე წავაგებთ. და იმას ვერ დავარტყით ერთი. ერთხელ ვერ დავარტყით ჯერ. კაი. დრო კარდი. მერე თხილად. მერე ესე იგი სამი შეტევა და თუ 6 შეკვეთ მოაგროვე და აქეო კარცხელიდან, ია დისკარდ ფაილიდან. მერე 6 შეკვეთ მოაგროვებს, შანსი არ მაქვს, მე მგონი დრო კარდი და რახანტე კარტი თამაში კიდევ ორ შეტევა მეძლევა და რახან ორი დე კარდი რახან ორი დრო კარდი გავაკეთე. ავიღე ამას. ამას გავუშვებ იქეთ. და ეს მაძლევს კიდე ორ შეტევას, ანუ 4 შეტევა არის ეს. ორი შეტევა ეს, ეს არის შენი 4 2 6 შეტევა, 9 შეტევა. მე 10 11 შეტევა. 2 რეკრუტი და smash 2, ანუ ეს არის 13 შეტევა. და კიდე ორი რეკუტი და კიდე smash 2, ანუ 14 შე 15 შეტევა. ხოსე? აჰა. კაი, მოდი დავარტოთ მაშინ ამას. Fight each other player reveals წითელი hero or gains a wound. მე ვნახე. სული შენ წითელი კარტა. ხელში მყავს. რაღაცა წერდი? კი. ხო, კი ბატონო. მაშინ გუნც არის. და დამჭა კიდე 3 შეტევა 11-დან ხოასია. კი, 11. ამიტომ ამასაც მივაკლავ. 15 შეტევა არ ქონდა? ხო, 15 მქონდა. 4-დან. მე 11 დავარტყე, იმას 4 იგი, რაღა მაგას მოვაკლავ, 4-იანი მოვაკლავ. კატის შენცირება მინდა. აა, ოკეი. დავადის კარტა ფეთ კარტს და მოვკლავ, დავაქირავებ ამას. 4 რეკრუტი დამჭა, 4 რეკრუტიც მე ვიყიდი ამადეუს ჩოს. აუ, ხო და 2-ად ამას. ეს სამათ ვეღარ ვეკეთე ამათ მაინც. ჩემი თამაში ხო? კი ბატონო. დრო კარდს ავიღებ თქვენის ნებართვით. აი, ოპე. ერთი შეტევა. სამი შეტევა, 4 შეტევა, 6 შეტევა. ეს კარგია. თუ იქ ვითამაშე, იქნება 7 შეტევა, აქ თუ ვითამაშე. და 1 რეკუტი, ეს ვუნდი. 7 შეტევა მიქნება თუ აქ ვითამაშე. 3-ას და 4-ას მოკლავ. და ბედნიერი ძავარ. 1 ჟიმით ვერაფერს ვერ. აუთვითი გაქვს? აუთვითი გაქვს მაგ. კარტი დაადისკარდე და მე დააქეიო ერთი კარტი დისკარდ ფაილი. კარტი რა გმირი. დაადისკარდე ჯერ დასარიგებელი კარტიდან ერთი კარტი. სულ ერთია მოცავ. ზედა კარტი დაადისკარდე. და ახლა მაგ და მიხვიდნენ ერთი კარტი არა გმირი. გმირი? ხო. ماشي უძებთ. ხო, რეკრუტი ან შეტევა სტანდარტული საბაზისო. შეტევა თუ. რეკრუტი შე. აი, დაჩი. შეიძლება კუტები არ ქონდა? ხო? მეკუტები არ ქონდა.
კაი. როუგი ამოვიდა ექსტრემ ატაკი აქვს და ფაიცენ ნუ როგორც იყო მაშინ. ანუ ამას ახლა აქვს ხოეთ 4 აქვს ჯერაფი არა. დროკარდი. Yes, გადავჭი. ას გადავჭი. რა უნდა? აუ დაადის კარდი იმან კარტიო, რაც რასაც აიღებო. აი რა დროკარს რო გააკეთებ ეთიკად უნდა დაადის კარდი, ხო? სანამ ის უცხარია, მასე იქნება. ხო, ჩვენ. ის. ანუ იქითა მხარე სანამ. ერთკაც რო აიღებ. ერთი რეკორდი, ორი რეკორდი, ოთხი რეკორდი. აჰა. 6 რეკორდი. იბადონო. ეს ტრანსფორმირდება. ეს რეკორდი. ეს არის 8 რეკორდი უკვე და ტრანსფორმირდება. ამად და ამას შეგიძლია ორ კაც თუ დასმეშავ 4 შე 8 შეტევაზე ახვიდე თუ გინდა. თუ არა და 8 რეკრუტი გაქვს. და ორი შეტევა გაქვს. ეს 4 რეკრუტი, ანუ 12 რეკრუტი. ეს ორი შეტევა. 12 რეკრუტია, კი, ორი შეტევა. ანუ ეს მეორება ერთ დროს. კი, შეგიძლია ეს მოკლა. დაარტყი. ანუ ორი შეტევა ამის იყო და 12 რეკრუტი აქედან იყო მოკლებული და დაარტყი ჩაულობრივად. სხვა ანუ each other player reveals their hand and chaos a tech card or a strength card hero from their hand or discard pile. აი, შევარი. დაგვა KO-ებია. წაიღე ეს. ესენი წაიღე. ან tech card უნდა დავა KO, ცურა. ან ის რა ქვია, strength card. მე discard pile-ი არა მაქვს, მაგრამ tech card-ი მყავს ხელში. ახემან ხელზე და დისკად ფაილიდანო, ხო? Hand of discard file seria, ხო? ხო, hand each other player reveal their hand and chaos a strength or tech card mere hero from their hand or discard file. ხო, ანუ hand-დან discard file-დან. მაშინ მოდი დავაქეიოებ მე ამას რო კარდი აქვს, просто ამას ორი შეკუტი აქვს. მე შორი აქვს 5 ნოტოვანი კარტს. ჩანდავა რა, ცოტა კარგად ხონდა ყობილი ყველაფერი და აი ეს მე ამას მოქეიო. დააქეიო ამას. კაი. შემდეგ ჩემი სვლა. იდე სკარლეტ ვიჩი. ჯერ დავარდი, კიდე შანსები გვაქვს რაღაცა. კი ბატონო, მე მაქვს 2-იანი, 3-იანი, 0-იანი, ამიტომ აუ თვითეთ რო ქართულ აკეთებ. ერთი რეკრუტი, მე რე 3 შეტევა. 2 რეკრუტი და 3 შეტევა, 5 შეტევაზე ვარ. ხო, კი ბატონო, და დისკარდებ ამას, მე შეგაკეთებ და ეს არის 2 შეტევა, 5 შეტევა და 2, 3, 4, 5 რეკრუტი. ჩანდაბა. ა 5 რეკრუტით მე ვიყიდი მოდი ამას ვიყიდი ნამორას და 5 შეტევით მოკლავ ამას მოკლავ ეს მეუბნება რომ ზედა 3 კარტი ნახე შენიო და ყველა odd numbered აიღე ხელში და დანარჩენ დაადისკარდება ანუ კენტებს ვიტოვებ ლუწებს ვაგდებ ლუწებს ვაგდებ, ლუწებს ვაგდებ. კი ბატონო, მოხდა ჩემი სტამიც. შემდეგი შემოდის ისევ Etune Tectonic Transcendery ტეკარტია, ის რა ქვია, Iron Man Hulkbuster-ის და ორი შეტევა აქვს და აუთვიცე კიდე Smash 2 აქვს. აი სანდერი დაიჭირა, Scarlet Witch-მა. მე დიდი მნიშვნელობა არაფერი არ აქვს, 4 რეკრუტი და 1 გუნდი. 4 რეკრუტად. ანეს ანეს. ის მესამე იქნება. ა ბატონო. ა ამადეუს ჩოს რეალ კარტი visualize the variables tech კარტია 4 შეტევა აქვს და როდესაც აუთვიც გააკეთებ კიდე ერთხელ გააკეთე აუთვიციო. ან რამდენჯერ აუთვიც გააკეთებ იმდენჯე ანუ მეორეჯერ შეგიძლია აუთვიცი გააკეთო და აუთვიცია კიდე look at the top card of your deck KO or put it back. ერთი კარტი არა. მითამაშ და როტო კარდი. აჰა. და მნახ რა მომივა. უმაგრესი კარტია მომივიდა. აჰა. რაც კი შეიძლება ბოდეს.
4 რეკრუტი. აჰა. და 3 შეტევა. 3 შეტევით კლავ ამას, რა გინდა? ეხა იქედან და აქეო 1. და 4 რეკრუტი შევები. 4 რეკრუტი. ეთია 4-იანი მარტო აქ. წანე კარტი არ გითამაში ამას ვერ გაიბერიყიდი და. თუ ინა ეს რიდი. არ გინდა? ისე საერთოდ იმჩენია. აი. Master Strike-ი. Quick Track, ასაკ. ხო, ნუ 1-დან 4-მდე კარტები თუ გვაქვს? ვადისკარდებთ. სამწუხაროდ მაქვს. რამდენი? 1. 1 და 5-მდე. 5-იანი, ხო? აი, დავადისკარდებ ეს შეტევას. ჯერ ამას ვადისკარდებ და მე რევ შეხავ. ვახ. ვადი არა. თულა და მაქვს რა ხნია. სამათი მაქვს. შეხო და ვადი. კაი, გადავხდი ა. და ვადისკარდებ, ხო? აჰა. შეხო? აჰა. აი, 3 რეკრუტი, 2 შეტევა და 5 რეკრუტი და შემილია მოკლა ეს და მოკლა ამას. აი, იმიტომ რომ ეს მაძლევს მაგის ძალას, შილდ ოფიცერი შემილა ვიყვანო. ავიყვან და ზედა სამკარს ნახულობ. ოდიში და ლუწევს. ვადისკარდებ, კენტ ვიტოვებ. ეს კენტი არის 2 რეკრუტი. 2 რეკრუტით ავიყვან საიდკიქს. ის მოკალი? კი. ოხ, კაი. შილ ესაუტ სკვადი. კაი, ჩემი ჯერ. კი. აა ერთი შეტევა. აი იქ უნდა დავარტყა და ეს არის 3. 3 4 შეტევა. ხო არ მაშლი 4 არის 3 აკეთე 4 შეტევა. აა აუთიც ვაკეთებ და 7 შეტევა. 7 შეტევა. აა 2 რეკრუტი იმას რა ქვია სვანე კადები თამაშია სმეშორი მაქვს და 3 რეკრუტი. 3 რეკრუტად სმეშორი, ანუ თუ დაადისკარდე მაშინ გეშნება სმეშ. სმეშია რომ დაადისკარდო კარტი და მაშინ გეშნება ორი შეტევა. თუ გინდა. რა თქმა უნდა შეტევა გიმალოთ რა იყო თულა. არ მინდა შეტევა. ოღონდ 3 რეკრუტი გაქვს და 7 შეტევა. 3 რეკრუტი 7 შეტევა. მოკალი ეს ორი. ორი. აჰა. ისას გეუნება. რომელი? როგი, ანუ ზედა კარტს დაადისკარდეთ მე და დაჩი და რომელიმე კოპირება შეგიძლია გააკეთო. ორი რეკრუტია კიდე ჩემ. ჩები 1 რეკრუტია. რა თქმა უნდა 2 რეკრუტი. ხო, შეგვიძლია ანუ 5 რეკრუტი გამოვიდეს. აი, ოკეიო. დაადისკარდე. 5 რე, 5 რეკრუტად ჯანდავას. ნო. მომეც ის 4 ნიკა. დაადისკარდე 1 კარტი. და მე დააქეიო 1 კარტი კიდე. არა. დასარიგებელ კარტიდან ზედა კარტი დაადისკარდე. ეს აქ. ეს აქ. ეს დაადისკარდე. მაქედან ახა ნახე 1 კარტი დააქეიო. კარტი არა. ჯეიდ ჯაიანტის შილდ ჰალკის რეალ შემოვიდა 4 რეკრუტი აქვს და ყოველი 2 რეკრუტის რომ მეც ამ სვლაზე ითამაშეო, ზედა კარტი და ჰირო დექი ზედა კარტი ნახეო და შეგელი ამოდო ქვეშ დასარიგებელი, ანუ ჰირო დექის და იმ კარტის დაბრინდული შეტევა აიღო. ჰა. არა. Black Bolt Illuminati-დან during your turn any number of times you may discard a card that has no rule text to give Black Bolt -2 this turn. აი, 13 შეტევა აქვს და შენს ფლაზე შეგილია კარტი დაადისკარდო ხელიდან რამდენჯერაც გინდა იმდენჯერო, ოღონდ ისეთ კარტ რომელსაც არაწერია წესიო და -2 შეტევა ექნება Black Bolt-ს ყოველ მასეთ კარტზეო. და ჩი თამაშე? წესი. ასეთი კარტი დაჩი. ან კარტი რომელსაც წესი არაწერია. შეიძლება სამოსებადები იყოს და ეგ ნახავ. მოჩე ძამი ახლა მაშინ უნდა დავფიქრე. რაზე უნდა დავფიქრე დაჩი? მაგას რომ მოვაკლო 3-ჯერ 2 ანუ 6. 6 არა, 7-ზე ჩამოდის. და მაგას თუ ურტყა იმას 10 ტიაზე. 6 ფული. 6 შეტევა. 6 ფული 6 შეტევა. Всё, მე იქნება 6 ფულად რამე და всё. ანეს. ეს კარტა დაგაქეიოებს 6-ს შეაგროვებ და წაიღე, ეს უდი კარტი არა.
მერე ამასაც მივაყოლებ ზეთ. რატომ მივაყოლებ ამასაც? და მაგ KOS-ს. აი, Ambitious Enforcer-ი Joe Fixit-ის Grey Hulk-ია, სამ შეტევა გრძელ დამარცხ ვილენს ამ სლაზეო, რომელსაც აქვს 6 ამეთ სიცოცხლეო და ატრანსფორმირა ეს კარტი Underworld Boss-ა და ფუტით on the top of your deck. აა, Wolverine. საშიდერი კარტები. აი, ნუ დავიწყოთ იმით, რომ აუთვითი მაქვს. ასე რომ ეს არის 4 შეტევა. მე ეს არის 3 რეკრუტი. 4 შეტევა 3 რეკრუტი. უფ. 3 რეკრუტი, ხო? 5 6 რვაზე ვერავდივარ მაინც. კაი, ეს არის 4 შეტევა მქონდა და 3 რეკრუტი და ეს არის 5 რეკრუტი. ვასია. 5 რეკრუტი 4 შეტევა. ჩანდავა. კაი, 1 რეკრუტი კიდე, 6 რეკრუტი და აუთვითზე კარცვლიდებ და ვადის კარდებ თან ერთს. იმის გამო. ეს არის 6 რეკრუტი. ვასია. მე ეს არის ანუ ეს არის 8 შეტევას ახლა. ეს არის 8 რეკრუტი. ნუ ეს შე, ესაა 9 რეკრუტი. კაი, ნუ 8 რეკრუტით ვიყიდი. მოდი ახლა ვადეოს ჩოს ვიყიდი. ისევ Unchained Hulk-ი, ეს ისა Illuminati-ს ტრეფია, ბოდიში. By the end of your turn, discard 2 cards of the same hero class or recruit 2 cards of the same hero class. Sura. An ერთი და იგივე hero class-ის კარტი უნდა იყიდო, ან ერთი და იგივე hero class-ის უნდა დაადისკარდო. თუ არა, machine after you draw a new hand. ხო. თუ არა და machine after you draw a new hand, cross dimensional Hulk rampage. მოკრულებში Hulk-ი, Hulk-იანი კარტი რამე ყავს, რასაც Hulk-ი აწერია. ანუ ვუნდი. ნუ, ხო, თუ ერიზამ ხო ვუნდი. ითამაში. ამ ხელში თუ არ ყავს ჰარკის დასახელების კარტი. ამ ხელში? ხელში ყავს. ხელში თუ ყავს, მაშინ არაა პრობლემა. ტოტალი ვი ჰარკ. ერთ კარტს ავიღებ, შვენიერი იყო, რაიც რომ ყოფილიყო უკეთესი. სამი შეტევა. სამი შედევა. ამას ამდენი ხახს იწოცხლე. ვის? აი ამ. მაგე ტრეფია, არაფერს ისწლე არ აქვს. აი. ისი გვიბლა. სამი შედევა, 4 შედევა. აა დროკადე თუ გააკეთე კარტი უნდა დაადისკარდო ზურა. კარტი დაადისკარდებ, აი. აი, აი დისკარდ. და 5 7 შედევა. მაგას 8 შედევა აქვს. მინდა უფრო კარდი გააკეთე. ვა. იმას არ გავიგეთებ. არი ქვიები, მაშინ აზრი არ აქვს, ვერ აქვს შუშა. ამ შეტევით ვერ აქვს შუშა. შო? კაი, ანუ ესე იგი cross dimensional Hulk-ი არის მუშავა, იმიტომ რომ ყველას გვაქვს Hulk-ი ჩვენ მედადაჩის Victor Fighter-ში და ზურას ხელში ყავდა. და მე ხელშიც კი. ხო? კაი, შემდეგი shield ოფიცერი. აუ მაგას თუ არ მოკლავ, კაი იქნება დაჩი. იმიტომ რომ მე შემეძლება მაგი მაგის მოკლით მე რა დავატრანსფორმირო, არ პრინციპში მაგ თუ გადავედო, რა დავატრანსფორმირო. კაი, მიდი თამაში. მოკლა? მოკალ თუ ვინ? არა, შეიძლება ვერ მოკლა, მაინც. დრო კარდი. კარტი და აქეი. კარტი უნდა დაადისკარდო ერთი. დრო კარდი მოკლა. შეიძლება საწა. კიდე დრო კარდი? მაშინ კიდე.
და ბაისენ ბაისენერ გადაარჩინე. ვერა. ბაისენერ გადაარჩინე. You when you rescue this battle, you may KO the heroes or hero from your discard pile. Да, KO, мере. Heroes. Мере. Мере. Webclomats. Мараушос. Смешори. Смешори თუ გაქვს 6 შეტევა აქვს, შუდა რას ვეკლა? 6 შეტევა, 4 ფული. აუ რა ცუდროს ამოგივიდა. 4 ფული. ეს ორი კარტი ხო დავადის? არა, მაგი ამის გამო დაადის კარტა შენ. აუ რა გლახათ ამოგივიდა მაგარტები. 6 შეტევა. 10, 10-ზე ადიხარ 13-ზე არ ყოფნის. Ну, самагеოч შეგიძლია ეს მოკლა აგე. მოიცა, რამდენი დრო ორი დრო კარტი გავაკეთე მაგი? მე 800-ა ასულ. აა შენ ამითი ვილენს ვეკლავ, ამით მარტო მასტერმაინდს კი. მოიცა იურგენმა. მარტო მასტერმაინდია მაგი. კაი, ნუ 4 რეკრუტი გაქვთ და 6 შეტევა. ეს მოკალი. მოჩ. აქედან კარდი დაადის კარდე, ახლა აქედან არჩი 1 ჰირო და მოკალი და აქეიო. კი ბატონო, 4 რეკრუტი გაქვთ კიდე. 4 რეკრუტად მე ვიდით ორიან საიდკიქს. ესე შეგიძლია იყიდო. მაშ მოვიცე. სამათყიდულობ ამას. თან მაგი უნდა გაქეიობებს, ხო გასურს? მუნზე მაგებებს და მაგებს. ნუ, ახლა გააქტა მაგი და გაქეიობებს. მორჩი ხო შენს გასს? კი, ეტანი ესენი ისე. აი, ესენი დაიჭირა ამ. და ახლა შეხავ. აა, კაი. ამ იმას და ტრანსფორმირებ თუ ვერა? ნუ, ვერა, იქ არავინ არა, სრიუეში უნდა მოკლავინ ამ პრიზს. ჩრიანს, ჩრიანს იღებ იქ. რას ვიღებ? იმას იქ რეარს. აა მაგიც არა, გავურიცხული მაგ ამბავს. რა რეკრუტები არა? აი, ესე იგი ერთი რეკრუტი, მე ორი რეკრუტი, მე ეს არის სამი შეტევა, რომელიც აფეში ამჯდილა ყველა მაგ. აა ორი რეკრუტი, სამი რეკრუტი და დრო კარდი. ო დრო თუ კარდი? დრო კარდზე შენ კარდი დაახონდა? კი. დავადის კარდზე. დავადის კარდზე, დრო კარდზე კარდს. აა სამი რეკრუტი მაქვს ხო აქ? ესე იგი ეს არის 6 რეკრუტი და ეს არის სამი შეტევა და აქ აქედან ვადის კარდებ ერთ კვაკეივებ ერთ კარტს აგერ. აა 6 რეკრუტი და აა სამი შეტევა, 6 შეტევა. 6 შეტევით ვეფშევი. 6 რეკრუტით ყიდულობ ამას. იმიტომ რომ ტექი და აა შეგაკეთოთ და შეიძლება წვანე კარტა გამოთამაშე და ვიყიდე ამას. ახლა ორი რეარი მაქვს და რაღაცა იქნება გამომივიდეს. ჰავოკი ექსტრემ ატაკი აქვს, ემბუშზე each player who does not reveal range hero discards two cards, then draws a card. ესე იგი range hero თუ არ აკავთ? Range-ი არ აკავთ. მას რა უნდა აქ? range hero თუ არ აკავთ ორ კარტს ვადისკარდებ და მე ერთს ვიღებ. მე მყავს range hero. არ აკავთ, მაშინ ორ კარტს ადისკარდებ და მე არა, ორს ადისკარდებ. ხელი დავადისკარდე. გავიგე დაჩი. ეგ არა. ორი დაადისკარდე და ერთი აიღე. ხო, დაადისკარდე და ორი. სადა ადისკარდე? სადა ხედავ ასე. აქ უნდა დაადისკარდო კარტები. ერთი აქედან ავიღე, ხო? კი ბატონო. ახლა ითამაში. ვაი დედა, ეს რა მოგვიდა. აი მე ძირთა ჩეტებებს ვერ ვარ. ამას 5 სიცოცხლე აქვს. ამას უკვე აქვს 8 სიცოცხლე, იმიტომ რომ ექსტრემ ატაკი აქვს. ხო, მაგას რაღაცას მოა. ან ნოლიან კარტებს თუ დაადისკარდებ, ამგეს რაღაცას უშველი. თუ არა, ვერაფერი უშველი ის. არაფერი იტი გადმოგაქვს. კაი. ეს არ მეკლება? რაც? არა. აწი? კაი, ერთ კარტს ვადისკარდებ, ერთ კარტს ვადისკარდებ და 11 ჩეტევა უნდა აღო. ერთს ვიღებ. აუ ეს რა ჯანდაბად მინდო. აი, ეს ამა ჩამოდივარ და რადგან ეს ვითამაშე smash 3 ვაკაკ. კომანდა დროკარდი უნდა გააკეთო ჯერ. დროკარდი უნდა გავაკეთო, კი. დროკარდი გავაკეთე და ES-ს გადავანდე. smash 3 გიქნება იმ შემთხვევაში თუ დაადისკარდებ კარტს სულ. ა, კიდე? ხო. მაგი აღარ მაწყობს. მოჯობა შენ. დროკარდი მა ისეთი კარტი მომცა. აუ, ამაზე მე მეგონა დაჩი და არტავნა, მაგრამ ვერ და ცუდროს ამოუვიდა ეს ჯანდაბა. მა აუ თვითი მაქვს ისე ესენი ყველა ხომ მეკავა ხელში და მქონდა. ხო. მაგრამ ტყუილია რომ დავარწაი მას. ამიტომ აა შენ ის კარტა და ვარ ამბობ რომ დავარწაი.
ორი სამი შეტევა, 6 შეტევა, იმას თვლი და 10 შეტევა. უკვე შეგიძლია დაარტყა აი ამ 13. 10 შეტევა სმეშორი არა აქვს რა მაგას? სმეშორი აქვს ამ. მე სმეშზე კარტონა დაადის კარდო. აა სმეშზე კარტონა. ანუ 8 შეტევა. 8 შეტევა. კი, ეს შეგიძლია მოკლა. რატო იმას? ამას ვეკლავ, იმიტომ რომ ორი დრო კარდი გააკეთა უკვე. იმას? მაგათან არა ეკლავს. მაგას მინუს 2 აქვს. რო თვითონ მიმისვის რო დაადის კარდეს მაგიტო აქვს მინუს 2 თორე თვითონ დაადის კარდები მეტოქია 2 დაადის კარდა ხო და არა ამისვის დაადის კარდა ისე დაადის კარდა კაცხარამა დაადის კარდებია სო რეგრუტია ხონდა და ამიტომ აა გებატონო ინტელიგენცია ნუ ეს ჩეულებრივად სტრეფია აუ თვითი უნდა კონდეს მე მაგ გებატონო მაშინ ფეხს ვკიდია იტამაში მე არა მაგ არაუშოს მოქმედო თამაშეზე დრო კარდი და დაადის კარდი კარტი. მერე. სამი შეტევა. აგერი თამაში რა დაჩი. სამი შეტევა. კი. ორი ფული და კიდე დრო კარდი. კიდევ ადის კარდი. აჰა. ორი რეკრუტი. არაფერი არ შეიცვალა ინისკა. ოთხი რეკრუტი გაქვს და სამი შეტევა. ოთხი რეკრუტი დაშვებ. აი ამას ჩავედებ ამას. კი, მაგი წაი. 4 რეკრუტით მე ვიდი 200-ის. Всё? კი. ეს არ გინდა? არა. Skim twist. იერ ჩა? კი. ო მაგრამ მაგი ნუწავა ამოილევა. ჰა. 1 2. იქ. ესე იგი. შეტევები გქონდა იმას ვერ დავატ. დაშაუნდა აქნა აუბედური კარდი. აუბედურობა. მე თუ არ დავარტყა. ვებს შევშვებს ერთ. აა 4 შეტევა. აქ ვილეთ გოჟენოსულა. სკიმ ტვისტი. სკიმ ტვისტი რა? 4 შეტევა. ე 6 შეტევა. ა სმეშ 2 და 8 შეტევა. სმეშ 10 არა გა. 1 რეკორდი და დრო კარდი. 8 შეტევა ხო ეს? აა ზრი არა. აა ის არის 8 შეტევაზე. ულვერინი. ნუ მე აგერეს გადავაგდე და ეს ვითამაში და 3 რეკორდი გამომედა და 8 შეტევა. უკალი ეს. და 3 რეკრუტით აიყვან ამას. ბაისტენდერი. მე არაფერი ისეთი 3 რეკრუტი და 3 შეტევა. ერთი უნდი. შინდის ოფიცერს და 3 რეკრუტი. მე წერებს უშ. კიდე ლურჯი კარტი თუ არა გაქვთ, ორ კარტვადის კარდა ერთს ვიღებთ. კარტი? ლურჯი კარტი თუ არა გაქვთ. კარტებს უნდა შეიძლებას დავადის კარტები. 6 იმედია მაგ. ლურჯი კარტი. ერთი კარტი აიღე დაჩი. კიდე აიღე. ის კიდე მადის კარტები. არა, ის ამ ეფექტის გამო არ გადადის კარტები. დაჩი თამაში. დრო კარდი. აჰა. დავადის კარდი კარტი. აჰა. ორი შეტევა არ უსმეშა არაფერს. სამი რეკრუტი. 4 რეკრუტი. ვარ რეკრუტი. კიდე რა ცუდრო სამოგივიდა. ამას მოკლავ. მაგას მოკლავ კი. ამის გამო. აჰა. 4 რეკორდი კიდე გაქვს. 4 რეკორდად მე ისევ საერთოდ. მე მგონი ჰა, პასტერ აირონმენი. ჰუ.
13 შეტევა ხო იმას. კაი, ერთი რეკრუტი დრო კარდი და დავადის კარდი ერთი კარტი. ახლა ოთხი შეტევა. და როდესაც აუთვით თამაშებ, ამ სტაზე კიდე ერთხელ შემიძლია ვითამაშო ის აუთვით. And outwit abilities then you may use an extra time. Ამდენჯერ ვითამაშებ outwits, use an outwit abilities then you may შემიძლია დამატებით ვითამაშო ის. ანუ ეს მეუბნება რომ outwitse ზედა კარტი ნახეო და დააქეიო ან დადებ თავთავიზეო. ვაქეიოებ. ეს არის 4 შეტევა. მერე. ხუ, ეს არის 7 შეტევა. ვაუ, მიდი. მიდი, კაია. 7 შეტევა. ეს არის 3 რეკრუტი და ნახა ტექ და ტრანზიტანე კარტები თამაშე. აი მას და ტრანსფორმირებ ამათ. ახლა ვიღებ? კი, იმიტომ რომ აფეა ძალიან წესში. იმიტომ ახლა ვიღებ. მერე ო ეს ცოტა სული საქმეა. ეს არის რამდენი 7 შეტევა, ხო? და ისაა 13, ანუ 6 კიდე უნდა. 2 ხო არის და outwit-ზე კიდე 2-ია. ეს არის დავადის კარტე smash-ში, ანუ 6 შეტევა. ხო? აჰა. 6 შეტევა. მერე 2 კარტი აიღეო. და smash 2 გააკეთეო. მე 2. რაუნდის 2 შეტევა. ეს არის კიდე 2 შეტევა. 2 6 13 გამოდის ზუსტად. და ხო არის ასე, ხო ზუსტად ამბობ. არა. 2 კარტი ხო ავიღე აქ. ამით sharing crowd-ს ვაკეთებ. 2 კარტი თუ აიღე, იმან კიდე დაგაზის კარდებია. ხო და ამით sharing crowd-ს ვაკეთებ, ამიტომ draw card-ს ვაკეთებ კიდე. და კიდე მაგის კარდები აქვს ერთ კარტს. ამიტომ ვადის კარტებს 3-ვეს. ხო ასე? აჰა. და გამომდის 13 შეტევა. ხო, სწორად ვითან ხოვიან გარეშე სწორად. კიდე ერთი რეკუტი გამომდის 7-დან. კაი, რა ჩემას კლაუდ ეს შემოტრიალდება და გვეუბნება ასეთ რაღაცას, რომ თუ each player reveal hand და discard წვან ესა ლურჯი ან ყვითელი გმირი. ან და დისკარდს ან ყვითელი ან ლურჯი გმირი. ლურჯი სან არ ლურჯი. უეჭველი უნდა დისკარდაოთ? კი. არს ლურჯი ყავს. თუ არა ყავს, ვერაფერს არ შევე, ბრავო. აა, არს ლურჯი. არც ერთი არ მიყიდია. ნუ მაშინ არ ერთმა და დისკარდო ან მეორე. არ ყვითელი ლურჯი. მარა ახალი. დოქტორ სტრენჯი ემბუშზე თუ ვერ აუთვითებ ანუ ვინც ვერ აუთვითებთ, და უნდა დავადისკაროთ კარტი. 0 3 4. მეც მე დაჟე იმის აუთვის გვაკეთე წინაზე როელი. მოდოკისას? თამაში. ძურა. კარგი. ერთი რეკრუტი. აუ ახლა არ მოვიდეს მასთან, მასთან საერთოდ. 4 რეკრუტი, 6 რეკრუტი და ამას ტრანსფორმირებას ვაკეთებ. კი ბატონო. ძლივს. და და. კალბადონის. ეგ რომ მეტლება? კი. 6. და 4 შეტევა. ура, окей. მაგრამ 6 რეკორდი და 4 შეტევა აქვს რა გინდა? საიჩინგი მაგ კიდე მწვანე კაცო. ეგ თუ მოკლავ იმენს ბაისენდერი ექნებოდა. აი. აი 6 შეტევა, 6 რეკორდი. მინინ რო იყიდა? 6 რეკორდი. შენ ისე ის სამადი კიდო. მე განა აფეში არ ვშიდებ. მაგენი არ. კიდე იყოს კიდე არა. ერთ კინდუშნი მაინც წავა. კაი მომ ეს 3 ეს 6 3 შეკეთე. So? აუ ვუნდმა იმენა. აი. კიდე ბლეკბოლტია. უ ეს ბლეკბოლტი. აი მოსაკლავია, რა უბედურება. მინი და ჩამჩედა რო აგიგროდება მერე მოკალი. სამა შეიძლება თუ ამეგროვ და იმას მოკლავ. მედი. ორი ფული. კი. 4 ფული. კი ბატონო. 7 ფული. ამ ჰარკს გადავაგდებ. ამ თამაშებ.
რატო? აა, ხო, კაი, 7 ფული. მე? 7 ფულად მე შემიძლია მოვკლა. თუ ვინა მოკალ, თუ ვინა იყიდე. კი ბატონო. აუ, თვითი მაქ. აჰა, ბაისანდე დაიჭირა. Is umianet rampage. ხო, არა, გაგჭირდება აუთვითის გარეშე, აუთვითით მოკარი ეგ და აღჭირდება. კაი, ბაისანდე დაიჭირა Black Bolt-მა. ერთი რეკრუტი და მე მაქვს აუთვითი და ტროქარს ვაკეთებ კიდე, კაი, რო აღარ ვადისკადებ არაფერს, მაგრამ ახლა აღარა მაქვს მე ტროქარდები. სამწუხაროდ. მეც ახარ იქ ერთი დარჩა, ხო? საშინლა და მომივიდა ისე არის. სამი რეკრუტი. ეს შემიძლია ჩამოიყვანო 9-ზე, ხო? ეს ვერაფერს. ჩანდაბა. 6 რეკრუტი. ორი შეტევა. 9-ზე რომ ჩამოვიყალო, რაში მარწყოს? მე 7, 6, 8 შეტევაზე ავდივარ სულ. კლავ იმ დასაწვავს. ვიშე? ჰო. კაი, 6 შეტევა არის ეს, იმიტომ რომ ერთი როკარდი გავაკეთე. 6 შეტევა, 8 შეტევა. 8 შეტევით ეს რომ ჩამოვიყვანო, ეს უნდა დავადის კარდო ჩამოვა 9-ზე, ამიტომ აზრი არ აქვს 8 შეტევა მაქვს. და ეს არის 9 შეტევა და 7 რეკრუტი. 9 შეტევით მოკლავ ამას. მაგას მოდივით. და 7 რეკრუტით ავიყვან. ავიყვან ახლა ამას. 7. კაი, შემდეგი კარტი მასტერ სტრაიკი. რას კლავ მასტერ სტრაიკია? მაინც კლავ. კაი, 1-დან 4-ამდე უნდა დავადის კარტო, რაჩი? მაინც კლავ. 1-დან 4-ამდე? ხო. და მაინც კინდა მაინც ჩემი თამაშია, ხო? კი, შენი თამაშია. აჰა, ორიანს დავადის კარტი. გინდესე ყოფილიყოს გინდასე მაინც. ვერ აღიო მაინც. აა, 4-დან დავადის კარტი. გავდიეთ. დიდ ბრაგი. მიდი, მიდი. აი, ჩემი თამაშია, ხო? აუ, თვითი მაქვს. რა თქმა უნდა 4 შეტევა. აუ თვითზე პლუს 2-ის მე თუ გასწავლენ რა იყოს ეს შეტევა, რაფერში იქნება. 4 რეკრუტი და 1 გუნდი. 4 რეკრუტად მე პიყიდი. აი. მოიც სამი. არ მგონია ის ბოლომდე მე ვიყვანოთ. თუ მიყვანთ, კაი ბედიებადი ჩვენ. მიდი. ორი შეტევა. ვადის კარდებ უნც და შეტევას. ანუ 6 შეტევა. 4 ფული, ეს 10, იმის წინააღმდეგ და 3 შეტევა. 13. მართ არის ხო? კარი. მოკტა. Each other player reveal their hand and discard two cards with no rule text. ორი კარტი არა მაქვს no rule text-ა, ეს გადავადის კარტი. მე ორი კარტი აქვს. მე გაგიხარე რა არის კარტი ორი კარტი რა გაქვს ორი უნდა დავადეს კარტო? ნუ ანუ წესების გარეშე კარტი თუ გაქვს უნდა დავადეს კარტო ორივე. აი, ანუ ესე იგი ილუმინატი დავამარცხეთ. როგორც იქნა? აა და რა ვიცი, ეცდებით კიდე რაღაცა ვქნათ. ძალიან ეჭვება. ლიდერი აუთვითი მაგ, გაგიგვერდება და 4 კარტში მაინც 3-იან 4-იან 5-იან იყავს. მაინც აქვს აუთვითი. მე შენც არა, ჩემზე უნდა იყოს საჩი. მე ჩამ. ეს არის 4 შეტევა. ეს არის 6 შეტევა. და რა შემიძლია კიდე? 8 შეტევა შემიძლია ავიდე. რა თქმა უნდა ავიდე, არაფერს. ამიტომ ეს არის 4 რეკრუტი. 6 შეტევით მე მოკლავ ლიდერს. და 4 რეკრუტით მე ვიყიდი ორჩევა ჩემს დამს. შემდეგი კარტი გახლავთ ბაისტენდე, რომელიც დაიჭირა შილდა სლოუს კვალი. აი, ჩემი თამაშია, ერთ რო კარტს ავიღებ. რა ჩემ დაბადებული. ერთს რო კარტს ავიღებ და სმეშ სამი.
შეგიძლია სმეში გააკეთო 8 დოლარად დისკარდებ კარტს. რა თქმა უნდა, დავა დისკარდებ სმეში 3 იყოს. 3 4 აუ თვითი მქონდა და 8 და ესეც 10. ათში დავა გააკეთე. ერთი რეკორდი ქონდა და ჩაგეკრებოდა. დი. რა ჩაგეკრებოდა? რა ჩაგეკრებოდა ერთი რეკორდი? რეკორდი რა შეიძლება? სამიანი მოგვარ. ანუ თუ ექნებოდა ჩემი კარტი და კიდე ერთი რეკორდი. ერთი კარტი დაადისკარდა და მე დააქეიო ერთი კარტი. მე ვერ მოვკლა შანსი არა. მე ხო? აა დავადისკარდ. და ეხა აქედან დავადისკარდო? მაგრამ დააქეიო. შანსი არა აქვს იმის მომ. გმირი. რა თქმა უნდა. გმირი, გმირი. მირუსა. აა. აი. სკიმ თვისტი. რამდენი სკიმ თვისტი არა დავაში? მოშტე. აი ანუ სკიმ თვისტია მოვიდა ეს წავიდა იქეთ ბოლოში ეს რამისად ეს ხალკებიც შემოვიდა რაც იმას ნიშნავს რომ ხალკის შიფის კარტი მოიწურა და ნუ ხო სქემა შესრულდა მოკლედ წვალებით აუ დავიდარებით ეს ილუმინატი დამარცხებულია მაგრამ მაგრამ დაგვიჭირდა აა კაი დავითვლით ახლა ქულებს ცოტა ხანში და დაგიბრუნდებით ისევ თქვენთან 38-ს გავედა ზურა 58-ს მეგავედი 26 6 გავედა ფუ ზურა გავედა 26 დაში გავედა 38-ს და 58-ს გავედი მე. კაი, ესე იგი ლუმინარი წვალებით მოკალით და ამის შემდეგ უკვე ჰალკი მაინც მართალია მაინც გაუშვეს ჰალკი გააგდეს კოსმოსში როგორც შეხედეთ თქვენ თვითონაც აგერ სკიმი შესრულდა და გააგდეს ჩვენ მიუხედავად იმისა რომ ვებძველებს და ვეწვალეთ მაინც კრესპა აღმოვიდა და გადააშენეს ჰალკი კოსმოსში და ჰალკს შემდეგზე გავყვებით ჰალკს უკვე კოსმოსში სამწველად. რატო? იქ მამა კოსმოსში მოგვიწევს ზოლ აბა. აა პლანეტა ჰალკზე. აბა ისე როგორ? კარგი. ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები და დაჩი ჩვენთან.